უშეთს აქვს ძირითადად სამი პრობლემა. პირველი ის რო არის ინფორმაციის ვაკუუმი. მობილურის ტელეფონი მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე სოფელში შეიძლება დაუკავშირდეს თავისიანებს. თუნდაც აი ხეობაზე 18 სოფელი არის საჩაღმო და 5 სოფელი და ნასოფლარი 6 არის კიდე წოვათა, წოვათუშების. აი ხეობაში მხოლოდ და მხოლოდ სამი სოფლიდან შეიძლება დაკავშირება მობილურით. 14 წლის წინ გამოჩნდა ერთი ენთუზიაზისტი კაცი. ლევანი შანქიშვილი, რომელიც დასახლდა წოვათის ერთ-ერთ სოფელში. ასეთია სათიბრუანი იქ. და ამ დროს იმ სათიბრუანიდან მაღლ 1 კილომეტრამდე, 2 კილომეტრზე მწვერვალზე უნდა ავიდეს, რომ ოჯახს დაუკავშირდეს. მეორე პრობლემა ისაა ინფორმაციის ვაკუუმი, რომ დღევანდელი რადიოს ჩართვა, ესე იგი მიმღები რამოდენიმე ადგილას ინახავს, ისა ერთვება 4-5 და მეტრი რადიუსის დიამეტრით, რადიუსით. და ამ დროს მე ვიცი, რომ საქართველოში არის 15-16 რადიოსადგური. და მესამე პრობლემა ისაა, რომ დღეს მეცხოვრეობა ჭირს და რატომ ჭირს, იცით? წყემსი არის ძალიან ძვირი. მაისის პირველიდან, ესე იგი აპრილის 15-დან, ვიდრე სექტემბრის ბოლომდე, წყემს აძლევს ხაზეინი 1300 ლარს თვეში. და ამ დროს მატყლი არის გაუფასურებული. აი თუ დაკვირდები, თუნდაც აი ბინის იქით ბინა გამიგეთ, აი იქ მატყლს პარსავენ და ეგრევე ყრიან ბინაზე და წვავენ. და კომუნისტობის დროს ყველაზე ძვირად ღირებული იყო თუშური ჯიშის მატყლი. და რატომ თუშური ჯიშის მატყლი? და რატომ 78 სახეობის ხვრიდან ყველაზე ძლიერი მატყლი ჯანმრთელობისთვის აქვს თუშურ ჯიშის ხვარს? და რატომ ერთადერთი ცხვრის მატყლს, რომელსაც კაპილარობა აქვს, ბეწვს, სიღრუე აქვს და ობრს ორგანიზმიდან ფილტრავს, ეს არის თუშური ჯიშის ხვრის მატყლი. და ამ დროს ღირს ილო ღირს 1 ლარი. ხო და იმდენად ძვირია ტრანსპორტირება დღეს თუშეთ კახეთის მონაკვეთზე, რომ ვერანაზღაურებს თავისთავადაც ეს მატყლი. და მეოთხე პრობლემა, ეს არის გზავრობა. რასაც უყურებთ 80-იან წლებში აღმზგარი, გამიგეთ? მაშინ იყო რაღაც მიზერული ფასი ღირდა ტრანსპორტირება. გუზავიკები იყო და მათ იმას მოყვებოდნენ და მეც ასე ვიყავი სხვას ასე. ბარიდან ხემასალა იყო თუ სხვა მასალა, სახურავი მოქონდა კამაზებითა და ზილებით. ხო და ეხლა ერთი კაცის ღირებულება, რომ ბარიდან თაში ამოვიდეს, უნდა გადაიხადოს, გააჩინა რომელ ადგილას. ომალონდის ცენტრ სოფლამნის არის 50 ლარი, აი ხეობის ბოლო სოფლანდის და პირიქითის ხეობის ბოლო სოფლანდის ღირს 70 ლარი. და ამ დროს ვინც დუშეთი აღადგინა, ყველა არის პენსიონერები. და მეხუთე პრობლემა გზა, ეს უკვე მთავრობის ამბავია. რამე თუ უყურადღებობაცა ერთილა და ძველი ტექნიკა, აი ვისაც ევალება, ვინც წლების მანძილზე უყურადღებას აქცევს და იმ ტენდერში იმარჯვებს, თუ ამარჯვებულებენ, მე ასეთი ისმახ ზედი დიქცია, გამიგეთ? აი როიტყვან, არც ადრე გაზაფხულზე ხდება იმის გახსნა, იმიტომ რომ საწვავი და მარაგნაწილები ჭირს, იმიტომ რომ 80-იან წლების, 85 წლის შემდეგ ახალი ტექნიკა არ მიუღია და აი ძველი ტექნიკით მუშაობენ. ერთი დღე მუშაობს და სამი დღე კიდე რემონტშია.